აბიტურიენტთა საყურადღებოდ, ერთიან ეროვნულ გამოცდებზე რეგისტრაციისთვის აბიტურიენტი უნდა ეწვიოს სარეგისტრაციო პორტალს online NAEK-G, აირჩიოს ბანერი ერთიანი ეროვნული გამოცდები და შემდეგ რეგისტრაცია. პირადი ნომრისა და უსაფრთხოების სიმბოლოების მითითების შემდეგ დააჭირეთ ღილაკს გაგრძელება. გადაამოწმეთ მონაცემები, მონიშნეთ ველი მოქალაქეობა, გაეცანით და დაეთანხმეთ წესებს. შეავსეთ პირადი მონაცემები, აირჩიეთ საგამოცდო ქალაქი, ჩასაბარებელი საგნები და საჭიროებისამებრ მონიშნეთ სპეციალური პირობა. საგანმანათლებლო პროგრამები დაყოფილია სამ კატეგორიად: საბაკალავრო, პროფესიული და ქართულ ენაში მომზადების ერთწლიანი საგანმანათლებლო პროგრამა. უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამების არჩევის მიზნით მონიშნეთ ველი საბაკალავრო. აირჩიეთ სასურველი პროგრამა. სურვილის შემთხვევაში დამატებით აირჩიეთ პროფესიული პროგრამებიც. მონიშნეთ ველი პროფესიული და აირჩიეთ შესაბამისი პროგრამა. ქართულ ენაში მომზადების ერთწლიან საგანმანათლებლო პროგრამაზე ჩარიცხვის მიზნით მონიშნეთ ველი მოსამზადებელი ქართულ ენაში. მნიშვნელოვანია პროგრამების პრიორიტეტების მიხედვით დალაგება, რადგან სისტემა პირველ რიგში თქვენს ჩარიცხვას პირველ არჩევანზე განიხილავს. პროგრამების გადანაცვლება შეგიძლიათ ისრის ღილაკის გამოყენებით. გაითვალისწინეთ, რომ პროგრამების არჩევა, წაშლა ან შეცვლა შესაძლებელია აპელაციის შედეგების გამოქვეყნებიდან მომდევნო დღის 18 საათამდე. მთელი საგამოცდო პერიოდის განმავლობაში შეგიძლიათ თვალი ადევნოთ თქვენ მიერ არჩეულ პროგრამებზე მიმდინარე კონკურსს. რეგისტრაციის პროცესში არ დაგავიწყდეთ მონაცემების შენახვა. რეგისტრაციის წარმატებით გავლის შემთხვევაში მითითებულ ტელეფონის ნომერზე მიიღებთ სპეციალურ კოდს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი გისურვებთ წარმატებას.